პირადი ექიმის გუნდის წევრები ვართ, წლებია და ყველა მოძრაობაში ვიღებთ მონაწილეობას. ჯანსაღი ცხოვრების წესი, ეს არის ამოსავალი წერტილი, ჩვენს განათლებასაც აზრი არ აქვს, თუ არ ვიცხოვრებთ ჯანსაღად და ჩვენი სიცოცხლისთვის უსაფრთხო გარემოს თუ არ შევქმნით. ჩვენს ორგანიზაციას და გლდანის პროფესიული მომზადების ცენტრს გვაქვს ერთობლივი პროექტი, მეგობართა ჰაბი, რომელშიც ახალგაზრდები, გლდანის პროფესიული სტუდენტები და ჩვენი მოზარდები, დაუნის სინდრომის მქონე ახალგაზრდები, რომლებიც ჯერ არ არიან პროფესიულ სწავლებაში ჩართულები და არ მიუღიათ პროფესიულ გადაწყვეტილებას და არჩევანი, ამ ადამიანებს ვახვედრებთ ერთმანეთს ამ მეგობართა ჰაბის ფარგლებში. უტარდებათ სხვადასხვა საინტერესო აქტივობები, როგორც შემეცნებითი, ისე გასართობი. გლდანის პროფესიული მომზადების ცენტრი შეუერთდა პირადი ექიმის გუნდს, რაც ნიშნავს იმას, რომ მომავალში ვითანამშრომლებთ ეკოლოგიის, ეკოსისტემის განვითარების მიზნით ჩატარებულ ღონისძიებებში. ჩვენ ახლა გლდანის სკვერში ვიმყოფებით, ერთ-ერთ სკვერში, და დღეს მოვაწყეთ ლოგინგი. ძალიან საინტერესო ღონისძიება, რომელიც გარემოს დაცვით ღონისძიებას მოიცავს. ერთობლივად დავასუფთავეთ ჩვენი გარემო. ლოგინგი არის ეკოსპორტის სახეობა, რომელიც სულ ახალგაზრდა. ეს ლოგინგი 2016 წელს დაიწყო ეს მოძრაობა და სპორტის სახეობად მხოლოდ შვედეთმა აღიარა, მაგრამ უამრავი ადამიანია ჩართული ამ ამბავში. ეს არის სირბილით ნაგვის აკრეფა, დილაობით სპორტსმენები, მორბენლები, რომლებიც სკვერებში დარბიან, თან კრიფავენ ნაკავს და ამ პროცესში უფრო მეტ კალორიას წვავ, ჯანსაღი ცხოვრების წესაწესებ და კიდე ერთი ბონუსი აქვს, ასუფთავებ გარემოს, სადაც ცხოვრობ და ზრუნავ ეკოლოგიაზე. დღეს დავიზე აგება, დრო ჩაითო, აფენინი ხავი ხერაბიძები და ბოლოს რომ მოთებოდა და ებუდის საფლიც სიმისე, აი ამ აქიმისე. თავი რა არის, იცით, რომ მოვედით, სკვერი იყო კარგი დაალაგებული, ერთი შეხედვით მართლა დასუფთავებული იყო, მაგრამ ამის და მიუხედავად 20 წუთში შევაგროვეთ ერთად 4-ვე გუნდმა 60 კილოგრამი ნარჩენი. ვაგრძელებთ ამ კამპანიას. პროექტი არის მდგრადი და პროექტის სიცოცხლის უნარიანობისთვის აუცილებელია, რომ ეს თანამშრომლობა გაგრძელდეს. ზუსტად ამით უწყობთ ხელს სოციალურ ინკლუზიას, რაც სწორედაც ბუნებრივ გარემოში უნდა მოხდეს და არა დაძალებით და ესე უნდა იყოს და ისე, არა პირიქით, მეგობრობით. და სლოგანიც ესეთი არჩიეს: მეგობარი მეგობრისთვის, ამ ჩვენი ჰაბის ფარგლებში. და მე ნელ-ნელა იცით როგორ ხდება, რომ როცა ერთხელ ჩაერთვები ამ პლოგინგში, ორჯერ, სამჯერ, მე ცხოვრების წესად იქცევა ხოლმე და ეს არის ყველაზე კაი პლოგინგში, რომ აი ყოველდღიურობაში გადადის ეს და ყველგან სადაც არ უნდა იყო ამჩნევ ნარჩენი რო აგდია ზედმეტი და აი მექანიკურად იღებ უკვე. გავრცელდი გარემოს და იცხოვრე ჯანსაღ გარემოში. მიავირჩიე ჯანსაღი ცხოვრების წესი. ორი აქტიურად დაკავდი პლოგინგით, ირბინე და თან აკრიფე ნარჩენები. მე ავისი სასახლე ცხოვრება. იზრუნე გარემოზე, სადაც ცხოვრობ შენ და ცხოვრობენ შენ შვილები. სადაც მუშაობ, გიხარია, გიყვარს, ხარ ბედნიერი.